ახალციხეში ეგრეთ წოდებული ყოფილი საბარგო სადგურის ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა უკვე მესამე წელია მუნიციპალიტეტის მერიას საავტომობილო გზის მოპირკეთებას თხოვს. რას პასუხობს მუნიციპალიტეტის მერია მოსახლეობას და იგეგმება თუ არა საავტომობილო გზის რეაბილიტაცია? ნახეთ სიუჟეტში. ჩვენ ბავშვებს სკოლაში რომ მიდიან, გზა არა გვაქვს რა. აქედან რომ ავტობუსის გზაზე წავიდნენ, რკინიგზიდან უნდა გადაიდნენ. აი ეხლა ჩემი მეზობელის გოგოს ფეხი გაიტეხა, იმიტომ რომ წვიმა აიღო და ფეხი გაიტეხა, იმიტომ რომ გზა არ არის. ერთი მაინც ბოლომდე გააკეთონ ასფალტი, რომ მაინც ბავშვები ფეხით წავიდოდნენ სკოლაში. ჰასმი კარუთუნიანი ახალციხეში გალაქტიონ ტაბიძის ქუჩაზე ცხოვრობს. იგი უკვე წლებია მუნიციპალიტეტის მერიისგან საავტომობილო გზის რეაბილიტაციას ითხოვს. ვიყვება, რომ დაახლოებით კილომეტრიანი გზის დაზიანებულ მონაკვეთზე გადაადგილება განსაკუთრებით წვიმის დროს რთულდება, რის შედეგად ზიანდება როგორც ადამიანები, ისე ტრანსპორტი. განცხადება დავწერე 2018 წელს რო დაიწყონ, თქვა რომ 2019 წელს გავაკეთებ ნახევარი, ეხლა ნახევარი მერე. დაველოდებით ერთი წელი და ნახევარიც არ გაიკეთა. მერე 2020 წელი მოვიდა. 2 წელია ველოდებით. აი ერთი თვის წინ ვიყავი ჩვენთან მერიაში და ამბობს არ კეთდება. თქვენთან არაფერი. ჯერ არაო. მარტო აქ ქუჩაში მოდიან არჩევნების დროს. და მერე არავინ არ მოდის. წვიმის დროს როგორი მდგომარეობა? ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. იმაც ასე დგას წყალი და ადგილი არ არის რომ ფეხით მაინც ბავშვი. ეხლა მაგალითად მე მანქანა მყავს, ხო? მანქანით მივდივარ. ზოგს მანქანა არ აქვს, როგორ წავიდეს? რატომ არ დაიგო და როდისთვის იგეგმება გზის მონაკვეთის რეაბილიტაცია? ამ კითხვით ჩვენ ახალციხის მერიას მივაკითხეთ. მუნიციპალიტეტის მერი ზაზა მელიქიძე ამბობს, რომ მათთვის აღნიშნული გზის პრობლემა 2018 წლამდე იყო ცნობილი, თუმცა ამ დრომდე რეაბილიტაციისთვის ბიუჯეტი არ მოიწევდა. ამის პროექტი არის მზად და 2021 წლის ბიუჯეტში არის გათვალისწინებული. 2018 წელს დაიხავენ ამ ესე რომ თქვა გზის დაგებას. მაგრამ 2000 უფრო ადრეც იყო ჩვენთვის ეს ცნობილი არის გეგმებში ზის და შესაბამისად გეგმის შესაბამისად მიმდინარეობს. ტაბიძის ქუჩაზე აღნიშნული გზის მონაკვეთი ყოფილ საბარგო სადგურთან მდებარეობს. გარდა ამ მონაკვეთისა გზის სხვა ნაწილი მოპირკეთებულია. ჯერჯერობით უცნობია თუ რა თანხა გამოიყოფა რეაბილიტაციისთვის 2021 წლის ბიუჯეტი.